ალექსი მწყემსი, უბრალო ქართველი მშრომელი ადამიანია. იგი დღე და ღამე შრომობდა თავისი ოჯახისთვის, ახლა კი სიკვდილის პირისპირ აღმოჩნდა. როდესაც კაცი მეზობელ სოფელში ნახირს მწყემსავდა, მას უზარმაზარი ერთ ტონაზე მეტი წონის ხარი დაესხა თავს. ბუღამ დამიმტვრია ნეკნები მეთქი. ლავიწი ზვალი მქონდა გატეხილი. ორივე ფილტვები და სისხლს არ წევდი. რამე დამაინვალე და მეთქი. ვეღარ დავდიო ვერაფერი. სანამ სხვა ბავშვები თამაშობენ, გიო შეშას ჩეხავს, მძიმე წყლის ბალონებს ეზიდება და მამას ეხმარება, როგორც შეუძლია. მამა ჩემს სჭირდება ძალიან ძვირიანი წამლები, რომელსაც ვერ ვყიდულობთ. იმიტომ რომ ფული არ გვაქვს. მე შეიძლება ეხლა ცუცლად გადამეკეტოს საცუნთქი გზები და ეგრევე ჩამეკეტოს და ჩემო მხედე არავინ არ იქნება. სახლში კედლები სოკოთი და ობითაა დაფარული, რაც სასიკვდილო საშიშია ალექსისთვის, რომელსაც ფილტვები აქვს დაზიანებული. ჩვენ ჩვენი სახლი არ გვაქვს. გვინდა რომ საკუთარი სახლი გვქონდეს. ერთმა კეთილმა ადამიანი დაგვეხმარა და შემოგვიშვა სახლში. რიც მეშინია რომ ინვალიდი არ დავრჩე მეთქი. ბოლოს ვაფშე არ გამეთიშოს ფეხები და არაფერი მეთქი. დღე და დღე უკან მივდივარ მეთქი. რომ ვაფშე სიარული ვეღარ შეძლო და ბორდიშა გაშვა კიც რო ტუალეტში რო ვერ გავიდე მეთქი, მის მეშინია მეთქი. ჩემ შვილის ხელი სათრავი რო არ გავხდე მეთქი. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.